ხელი შეშლა უკანონო ქმედებები და შეაფასებს ქართული ოცნების პრესპიკერი დიდგორში მომხდარი ინციდენტს 12 აგვისტოს საპატრულო პოლიციამ კოალიციის სამარშრუტო ტაქსები, რომლებიც დიდგორის მიმართულებით გადაადგილდებოდნენ, დააჯარიმა და 12-ივე სატრანსპორტო საშუალება საჯარიმო სადგომზე გადაიყვანა. ქართული ოცნების ფეხით მიმავალი ახალგაზრდული ფრთაკი პოლიციამ დიდგორობის დღესასწაულზე საერთოდ არ გაუშვა. მიზეზად ნაციონალური მოძრაობის ღონისძიება და წინასწარ გადაცემული სიები დასახელდა. ეს ფაქტი, რომელიც ეწერება იმავე სიაში, რომელიც დაიწყო კარალეთის მოვლენების დროს და შემდეგ გაგრძელდა ძალიან ბევრ ადგილას, არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა გზით ცდილობს ხელი შეუშალოს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიას და რომ მისი ქმედება არანაირ კავშირში არ არის იმ დეკლარაციასთან, რომელსაც ნაციონალურმა მოძრაობამ მოაწერა ხელი.